ci dobry. Ciągle nie wiem, co mam. Ale kamie. ჩვენ წლის ბოლომდე გეგმავთ რომ სამი საბაგირო გზა შევიდეს კიდევ დამატებით ექსპლუატაციაში, ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო კურორტი არამხოლოდ საქართველოში, არამედ აღმოსავლეთ ევროპაში. ჩვენ ამას გარდა გეგმავთ რომ გაკეთდეს დამატებითი საბაგირო, რომელიც სოფელ მულახიდან თეთრულის ბაზას დაუკავშირებს და ასევე გვინდა აუცილებლად გაკეთდება ქუთაისიდან ცაგერი ლენტეხის გავლით სვანეთთან დამაკავშირებელი გზა, რომელიც ქუთაისის აეროპორტიდან 2 საათის სავალზე დააკავშირებს თეთრულის კურორტს. ამას გარდა ჩვენ აუცილებლად საპარტნიორო ფონდის მეშვეობით რამოდენიმე საწყის სასტუმროს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მივცეთ ბიძგი ამ კურორტის განვითარებას და დარწმუნებული ვართ, რომ ეს იქნება ძალიან წარმატებული პროექტი. ეს იქნება საქართველოში ყველაზე დიდი ვერტიკალური ვარდნის კურორტი, მას შემდეგ რაც დასრულდება ყველა ფაზა. აქ ჩვენ ვერტიკალური ვარდნა გვექნება 1.7 კილომეტრი, ხოლო პირდაპირი ტრასა, გადამული ტრასა ერთი სიგრძეში ასევე ყველაზე გრძელი გვექნება 9.5 კილომეტრი. საბოლოო ჯამში კურორტს აქვს უდიდესი პოტენციალი განვითარების და ჩვენ გვექნება აქ მაღალი დონის საკმაოდ დიდი ევროპული კურორტი. მინდა ასევე აღნიშნო, რომ სირთულეების მიხედვით ის ძალიან მიმზიდველი არის. საბოლოო ჯამში ჩვენ გვექნება ყველა სირთულის კურორტი, გვექნება პროფესიონალებისთვის, საშუალოდ მოთხილამურე მოსლიალეებისათვის, ასევე დამწყებებისათვის, რაც მიიზიდავს რა თქმა უნდა ყველა მხრიდან ტურისტებს. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ყველა ძალას და ღონეს იხმარს იმისათვის, რომ აქ რაც შეიძლება მეტი პრესტური იყოს, ასევე ტურისტული კომპანიები ამოვიყვანოთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს პოპულარიზაცია უკვე აღნიშნული კურორტის. აქვე მინდა აღნიშნო, რომ მთის კურორტების განვითარების სააგენტო დღეიდან ოპერირებს უკვე გახსნილ მიმართულებაზე. დანიშნული არის უფასო ავტობუსი, რომელიც მესტიიდან კურორტზე მოდის ყოველ ერთ საათში, ასე რომ ყველას გეპატიჟებით, მობზანდით დათქვით და ისიამოვნეთ თეთრულზე.